ჩვენ ვიღაცას რო უყურებთ, რო ეკლესიაში დადის და ცოდავს, ცოდვა რო ერევა. მე არ მიყვარს, იმიტომ რომ ეს ხო არის ადამიანი ახლა დადის ექიმთან, მაგრამ ქრონიკულად აქვს ზოგს ასთმა, ზოგს გაიმარიდი და რაღაც იკურნება ცოტა ხნის შემდეგ ისევ შედება ემართება, მაგრამ ხო მაინც დადის ექიმთან, ასევე ეკლესიაში რატო დავდივართ? ან რატო ვიზიარებით? რომ ისაც ცხოვრობს ჩვენგან უფალი, რომ მარტო მოყვარები არ გიყვარდეს, თუ არა ქრისტიანი არ ახარ. ამას ჭირდება მადლი, მას კიდე ჭირდება ლოცვა, მარხვა. აი ზოგს მარხვაზე ამბობს, საჭიროა. მარხვა და ლოცვა იმისთვისაა საჭირო, რომ სული განაგებდეს სხეულს და რა სხეული შენ ცხოვრებას. მარტო ცოდნა არ იმუშო, არ არის საკმარისი. ამისთვის არის საჭირო ლოცვა და მარხვა და ზიარების შეიძნულება და მადლობა ამას, რომ ამის საშუალება გვაქვს, იმიტომ რომ არის ქვეყნები, სადაც ფიზიკურად იჩაგრება საწუნების გამო ადამიანი.